Istoriaში პირველად პარალიმპიურ თამაშებზე ქართველი პარაათლეტები ტაიკვანდოში გამოვლენ. Bulgarეთის დედაქალაქ სოფიაში ევროპის საკონტინენტო ტურნირზე ამ კვირის დასაწყისში 2024 წლის პარალიმპიური თამაშების ლიცენზიები გათამაშდა. Თავიანთ სონით კატეგორიებში გამარჯვებულები გახდნენ ანა ჯაფარიძე და გიორგი ნიკოლაძე და პირველი ქართველი პარაათლეტები გახდნენ რომლებიც პარალიმპიურ თამაშებზე პარა ტაიკვანდოში საქართველოს ღირსებას დაიცალნენ. Ana Japarize, 42 kg-ამდე წონით კატეგორიაში ნახევარფინალში ბრიტანელი კირა ფორსაიტი დაამარცხა. Ფინალში კი ნეიტრალური სტატუსით მოასპარეზე რუს ანა პოდუბსკაიას ძლია. 70 kg-ამდე წონით კატეგორიაში გიორგი ნიკოლაძე ნახევარფინალში ესპანელი გაბრიელ ამადო გარაგაზას ძლია. Ფინალურ ბრძოლაში კი პოლონელი მესიეს კესიცკი დაამარცხა. Informațiile am etapze Parizis Paralimpiuri tamașebistuiți cartel parasportsmenepsucue și vidi licenzia actemopovebului.